თევზების პიროვნების სრულად შეცნობა შეუძლებელია, რამდენადაც არ უნდა გეგონოთ, რომ იცნობთ მას. ცვალებადი ხასიათის მქონე ნიშანია. წამში შეიძლება შეეცვალოს ხასიათი და მხიარულიდან უცბად მოიწყინოს. არ უყვართ თავიანთი ფიქრების ყველასთვის გაზიარება. თევზები ყველაფერს განიცდიან, გულთან მიაქვთ, ჩუმად არიან და არ იმჩნევენ, სანამ ემოციებით არ აივსებიან და არ ამოიფრქვევიან. თევზების ღიმილი ყოველთვის გულწრფელია და ყალბად არასდროს გაგიღიმებენ. ძალიან ზრუნველები არიან, ზოგჯერ ზედმეტადაც კი. თუმცა თევზებს შეუძლიათ წამებში შეიცვალონ ხასიათი და გახდნენ ცივი და გაყინული, თუ ამაქს არ დაუფასებენ. თევზებს შეუძლიათ საყვარელ ადამიანზე გული წამებში აიცრუონ, არა სიძულვილის გამო, არამედ უბრალოდ გაცივდებიან, ინტერესი დაეკარგებათ და მერე უკვე ვერაფერს ვეღარ გრძნობენ. თევზებს განსაკუთრებული ეშხიანი თვალები აქვთ. მათი თვალები ღრმა და უძიროა, ყოველთვის სევდიანი და მისტიკური. თევზები ძალიან თანამგზნობი და ხათრიანი ადამიანები არიან, რომლებიც ყოველთვის მზად არიან დაგეხმარონ. თევზები უანგაროები არიან და სხვების დახმარებას საკუთარ თავზე წინ აყენებენ. რომანტიკული ადამიანები არიან, რომლებიც ცხოვრებას სხვა კუთხით ხედავენ. თევზები შესანიშნავი მსმენელები და მრჩეველები არიან, რომლებიც ცხოვრებისეული პრობლემების მოგვარებაში დაგეხმარებიან.